მე მაქვს თქვენთან კითხვა, თუ შეიძლება ამ დარბაშიც გამოხატოთ თქვენი პოზიცია ვლადიმერ ბედუკაძის სისხლის სამართლის პასუხისმგებლობიდან გათავისუფლების თაობაზე. თუ შეიძლება გვითხრათ, ჰქონდათ თუ არა ამ თემაზე რაიმე საუბარი პროკურატურასთან, როგორ აფასებთ ამ მოვლენას? გარდა ამისა, მასთან ერთად არაერთი პირი იყო გათავისუფლებული და ზოგიერთი, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, უფრო მაღალ თანამდებობაზე დაინიშნა დღეს, ამის თაობაზე თავად პროკურორმა მოგვახსენა. ეს ერთი